გამარჯობა. გამარჯობა. ვინ ხარ? ეკატერინე აბუაძე. მარტო ხარ აქ თუ გულშემატკივრებთან ერთად? არა, მარტო არ ვარ, ჩემი ბენდი და ჩემი მეუღლე. მღერი როგორც მივხვდი, რახანს ბენდი ახსენე. და რა შეგვისრულებ დღეს? ზეპელინის როკ-ენ-როლ. ვაუ. ზეპელინის რას უკაცრავად? როკ-ენ-როლი. ოკეი. როკ-ენ-როლი არ მოიწონს. აბა ველით და გისმენთ. როკული ხმა აქვს. მე მგონი შესრულება კარგი იყო, თუმცა Led Zeppelin-ი გარდა ასეთ შესრულებისა კიდევ არის ძალიან დიდი ემოცია და გამოხატვა კიდე სრულიად განსხვავებული, რაც დამაკლდა ძალიან. მართალია, ბენდი არ მყავდა უკან და ეს დრაივი მეც დამაკლდა და ეკა ბარში მღერი? აი მაგისი ბრალია ზუსტად, რომ სცენაზე მუშაობა არ იცი ჯერ. ბარში მღერი, სადაც თავარია რომ ისმოდეს და არ გიყურებენ. ეხლა სხვა ვითარებაში ხარ, მღერი იდეალურად. მაგარი გოგო ხარ, არაჩვეულებრივი ფაქტურული გარეგნობით, არაჩვეულებრივით სცენაზე მუშაობა არ იცი ჯერ. ბარში მყავს ჩემი ძალიან საყვარელი ბენდი, რომელთან ერთადაც ვმუშაობ მე. ყოველთვის მწყდებოდა გული, რომ ჩემი საქმიანობა მხოლოდ და მხოლოდ შემოიფარგლებოდა ბარით და ვიწრო წრით. ბავშვობიდან ვცნობ იმაზე, რომ ვიდგე დიდ სცენაზე და ძალიან ბევრი ხალხი მკრავდეს ხარს. აუ, რამესაც ცოტა მე ვიქნება საცეკვაოების ეხა დაიწყო და რაღაცები იქნება მე. მაგრამ ამოცნების ასახდენად საკმარისად გამბედავი ვერ აღმოჩნდი. ჩემ ცხოვრებაში მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი რამ. Don't let me down. შევქმენი ოჯახი და ჩემი მეუღლე აღმოჩნდა ყველაზე დიდი გულშემატკივარი ამ ამბავში ჩემ. სიმღერია რომ უკვე დროა რომ დიდ სცენას გავა. სცენა გაიქცა. სწორედ მან დამარცხნა იმაში რომ ჩემი ადგილი არის დიდ სცენაზე და მე ჩემი ოცნების ასახდენად უნდა ვიქცოვო. ფანტასტიკური მონაცემები გაქვს.
ნაბიჯო. პირდაპირ ნახევარფინალში. აი! ოჩა, ოქროჩა. რუსკაპის არგებლა. გელოდებით ნახევარფინალში. ეს რა მოხდა? წარმოგიდგენია გულს? რა კარგი გოგოა. ძალიან. ვიზუალურადაც აი ზახვატება ეში. ძალიან უცნაური იყო მართლა, იცი როგორი განსხვავდა რომ პატარა სივრცის არის, რა ხდება, რატო? ეს თქვენ ნახეთ. თამარ ყველაშვილი. ყველა დროის ყველაზე ემოციური სიმღერა ნიჭიერში. წამყვანებმა პროექტის წესები დაარღვიეს. ილუზიონისტი მოლივლი ბეხუთი. მოცეკვავეების ჯგუფი Me and My. ილუზიონისტი ლაშა გელაშვილი.